ხო, გამარჯობათ. მე წარმოშობით ევროპული ვიდეოკამერა ვარ. ერთმა ტურისტმა შემიძინა გერმანიაში. მერე ბავშვებს და უფროსებს რომ მოწყინდათ ჩემი თავი ლომბარდში ჩავაბარეს და მიმაგდეს. ერთმა ნაღდმა კაცმა შემიძინა. საწყალი ხახვი და პურის ნატეხები დაპურებულს ისე უყვარს ჩემი თავი სულ თავს მევლება. მეფერება და თუმცა დიდხანს დამეგუბრებულები არ ვართ, ალთა-ბალთას დახავთ ჩემი თავი. ის კი ლამაზ კადრებსა და მოძრავ ეპიზოდებს აფიქსირებს. თუმცა ამაში არც გასამჯეროს უხდიან და არც არა. ხო, ეს კაცი მარტო ცხოვრობს. დაეძინება ხოლმე მშვიდი ძილით, მაგრამ უეცრა წამოხდება ლოგინიდან, გამომაღვიძებს და თვარეს ვარსკვლავებს უღებს. ნეტავ მართლა ამ კაცის თავში რა ხდება? ერთს კი ხვდები, გულით აკეთებს თავის საყვარელ საქმეს და მეც მიხარია რომ ასეთი პატრონი გამომიჩინა უფალს.